სიახლეების საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტში ახალი ვარიანტის თანახმად მთავრობის გადადგომის ან პრეზიდენტის მიერ მისი გადაყენების შემთხვევაში პრეზიდენტი მასვე აკისრებს მოვალეობის შესრულებას მთავრობის ახალი შემადგენლობის შექმნამდე. გადამდგარი თუ გადაყენებული მთავრობა მთავრობის მოვალეობის შესრულებას ახალ არჩეული პარლამენტის მიერ მთავრობის ახალი შემადგენლობისთვის მდგომარეობის გამოცხადებამდე განაგრძობს. Ra შედეგით დასრულდება 21 მარტს საკონსტიტუციო ცვლილებების სამთვიანი ისტორია. Თავარ კითხვა ზაქარია ქუსნაშვილი გადაცემის მეორე ნაწილში უპასუხებს. Მანამდე როდის და რა ფორმით დაბრუნდება ქართულ პოლიტიკაში? სალომე ზურაბიშვილი გადაცემაში მთავარი კითხვა. Salome Zurabishvili, pirdapir chartva New York-idan saghamshidobis sakalbatono Salome, pirdapir davsav shekitvas, rodis da ra formit apirebt dabrundet kartul politikashi. Ukve randomime ganatskhadeba gaketa amastan dakavshebit, mat shoris premier-ministrma ganatskhada rom tkveni knebit mati gundis ghirseuli tsevri, tumtsa man tkva isits rom mtavrobis shemadgenlobashi tsulebebi ari gegmeba. Rodis da ra formit dagubrundebit. Me tkven gamelodebodi pasuxs am kitvaze tu ara gakt. Bem zatavar, bem goni svatashoris premier marotsa interviuze pasuxi gasa qvela pasuxebi rats im momentisvis sheizleboda ჩვენ შევხვდით არაერთხელ, მე პირველი დღიდან გამოაცხადე ჩემი სრული ნდობა და მხარდაჭერა ამ ახალი ხელისუფლებისთვის და სხვათა შორის მანამდე, ანუ არჩევნების პერიოდში და წინა საარჩევნო პერიოდში მხოლოდ ამ პოზიციაზე ვიყავი და არასდროს არ შემიცვლია პოზიცია და დღესაც ამ პოზიციაზე ვარ. Და ეს იმას ნიშნავს, რომ მე მზათა ვარ, რომ სადაც როგორც და როდის საჭირო ვიქნები არა რაღაცა პოლიტიკურ თამაშებში, არამედ სახელმწიფო საქმისთვის, ეს განუცხადე უკვე ბატონ ბიძინას დიდი ხნის წინ, რომ ამჯერად მე ის პოლიტიკური ბრძოლების ნაწილი ჩემი წვლილი უკვე შევიტანე ქართულ პოლიტიკაში და მე მგონი ახლა უფრო იმ სახელმწიფო საქმეში, სადაც ალბათ ჩემი ევროპული ხედვა საჭირო არის დღეს, შეიძლება უფრო მეტად კიდევ ვიდრე ადრე. თქვენ სათხედავთ თვითონ თქვენ თავს, აი რა პოზიცია იქნებოდა სასურველი? Კულუარებში ლაპარაკობენ იმასაც, შეიძლება ეს საერთოდ არ იყოს ახლოს რეალობასთან, მე არ ვიცი, მაგრამ ჟურნალისტი ვარ და უნდა ვკითხოთ. ლაპარაკია იმაზეც, თითქოს შესაძლებელია თქვენ იყოთ საპრეზიდენტო კანდიდატი ქართული ოცნების? არ იქნება ახლა, არ იქნება სერიოზული ჩემი მხრიდან დღეს, რომ ასეთ საკითხებზე კომენტარები გავაკეთო ან დავიწყო იმაზე ვარაუდი, თუ სად ვხედავ ჩემ თავს ან არ ვხედავ. ვხედავ ყველგან, სადაც არის საქმე, ვხედავ ყველგან, სადაც ჩართვა სრულიად, მე უკვე ჩემი ყველა გამოცდილება, რაც შეიძლებოდა მიღებული მაქვს და მზად ვარ ყველაფრისთვის, სადაც საჭირო ვიქნები. Და სალომე ზურაბიშვილი ნიუ-იორკიდან პასუხობს მთავარ კითხვას. ქალბატონ სალომე, რაც შეეხება პერიოდს, დროს თქვენი დაბრუნების, რაზეა ეს დამოკიდებული? ხომ არ არის დამოკიდებული მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილებებზე, როგორ გადაწყდება ამ ცვლილებების ბედი იმისთვის, რომ კოალიციამ გაიმყაროს საბოლოოდ ქვეყანაში პოზიციები? Თუ არ არის ამაზე დამოკიდებული? არა, მე გამყარებას არ ველოდები, გამყარებული არის ისედაც, არანაირი შიში არა მაქვს, რომ არ არის ისეთი გამყარებული, რომ მე ვერ ჩამოვდივარ. მე ველოდები, რომ ვიყოთ შეთანხმებული და მე სადაც მართლაც საჭირო იქნება და ეს საჭიროება როცა გამოიკვეთება, სად უფრო საჭირო ვარ, მაშინვე ჩამოვალ. როგორც კი საქმეს დასჭირდება და მე შევძლებ, რომ ჩამოვიდე და საქმეს შეუდგე. მე არ ვაპირებ ჩამოსვლას, რომ დავჯდე თბილისში სახლში და დაველოდო როგორ მოხდება და რა მოხდება. და ამაზე ვართ სრულიად შეთანხმებული და ალბათ ეს მოხდება ძალიან მალე. მაგრამ ეს იქნება ერთ კვირაში, თუ ერთ თვეში, თუ სამ თვეში, ამას ზუსტად დღეს ვერ გეტყვით და ალბათ უფრო პრემიერმა იცის და შეიძლება ჩემთვისაც ჯერ არ უთქვამს.
Რაც შეეხება იმ პოლიტიკურ პროცესს, რომელიც მიმდინარეობს ახლა ჩვენს თვალწინ საქართველოში, იგივე საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელზეც ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი კეთდება და რომელიც პირველი მოსმენით 21 მარტს უკვე უნდა განიხილოს პარლამენტმა. ჩემი ინფორმაციით საქართველოს პრეზიდენტი ახლა იმყოფება ქუთაისში, შეხვედრებს მართავს უმცირესობის წარმომადგენლებთან, საუბარია იმაზეც, რომ უმცირესობაში პოზიციები გაყოფილია. თქვენი ხედვით, მიიღებს თუ არა პარლამენტი საბოლოო დამცველებს? რომ ჯგუფი შეკრიბოს ხელახლა. Ვერ გეტყვით, მაგრამ რამდენდაც ვიცი, შეხვედრები არის. ალბათ. Ანუ ახლა ჩვენ რომ სრულიად მახინჯი კონსტიტუცია გვაქვს ყველა მხრიდან, ეს ნათელი არის, ეს არის კონსტიტუცია, რომელიც მოდის ოდიდან და უნდა უმადლოთ შევარნაძესაც, სააკაშვილსაც, არ ვიცი ვინ უფრო დაამახინჯა კონსტიტუცია, როცა ქონდა სხვათაშორის არა ცუდი კონსტიტუცია. მე მგულისხმობ 1920 წლის და იმისი გამოკეთება შეიძლებოდა, მაგრამ ეს სხვა საკითხი არის, შორს წაგვიყვანს. რაც ეხება დღევანდელ სიტუაციას, ცხადი არის, რომ ბევრი ლაპარაკი არის დემოკრატიაზე, ევროპულობაზე და ბევრ სხვა საკითხებზე. ამ დროს ეს არის უმახინჯესი პუნქტი ამ კონსტიტუციის, რომ შეიძლებოდეს, ვინ წარმოიდგინა ესა და რომელ ტვინში დაიბადა ეს ამბავი ვიცით, მაგრამ როგორ შეიძლება წარმოიდგინო, რომ პრეზიდენტმა დაითხოვოს მთავრობა თუნდაც სამჯერ და მერე თვითონ დანიშნოს მთავრობა ისე, რომ პარლამენტის დამტკიცება აღარ ჭირდებოდეს. ამაზე უფრო ანტიდემოკრატიული, ვინმეს რომ უნდოდეს რამის გამოგონება, ალბათ ძალიან გაუჭირდება და ამიტომ მე მგონი ძალიან ნათელი არის რა არის ევროპის მოთხოვნაც და არის რა არის პირველ რიგში, იმიტომ ეს ალბათ კიდე უფრო მნიშვნელოვანი არის ქართული საზოგადოების მოთხოვნა. ჩვენ თუ გადავედით ახალ დემოკრატიულ რეჟიმში, ესეც უნდა გამოსწორდეს პირველ რიგში და დაუზნებული ვარ გამოსწორდება. არ ამგონია რომ გამოუვიდეს პრეზიდენტს მისი მობილიზაცია ბოლო წუთიანი. თქვენ ფიქრობთ, რომ პრეზიდენტი ამას ცდილობს და ის აპირებს გამოიყენოს ამ წუთისთვის მის ხელში არსებული ბერკეტები? ხედავთ ამის საშიშროებას? არ ვიცი, მაგრამ რო ეს მახინჯი არის და უნდა გამოსწორდეს, ამაში ვარ დარწმუნებული და თუ არც აპირებს გამოყენებას, მაშინ რაზე არის ლაპარაკი? რატომ კარგავთ ამდენ დროს იმ საკითხზე, რომელიც შეიძლება მოეხსნას ძალიან მარტივად, მისცეს უმცირესობას თანხმობა და გადავიდეთ სხვა საკითხებზე? და მე მგონი ძალიან ბევრი საკითხები არის, რომელიც დღეს მოითხოვს ყველასგან მობილიზებას და არა ესა. რა არის ის მთავარი საკითხები ქალბატონო? და სხვათაშორის რას გულისხმობთ, რა მოითხოვს უფრო დიდ მობილიზაციას ახლა? ქვეყანა, ეკონომიკა, განვითარება, ხალხის დასაქმება, გამოყვანა იმ სიღარიბიდან, რომელშიდაც ჩაძირა სააკაშვილის რეჟიმ, ცხრაწლიან რეჟიმმა. მივეჩვიოთ ახალ სისტემას, ახალ დემოკრატიას, პოლიტიკური პარტიები შეიქმნან რეალურად, გადავიდეთ მრავალპარტიულობაზე. ყველაფერი გასაკეთებელი არის, ეს ქვეყანა არის დაშლილი, არა მხოლოდ ტერიტორიულად, ყველა მხრიდან არის დაშლილი, სუფევდა, კორუფცია, ყველაფერი არის ამდენად გამოსასწორებელი და მე მგონი დრო დასაკარგავი რაღაცა კონსტიტუციურ ცვლილებებზე, რაღაც გამოსვლებზე და მუქარებზე, რომ ეხლა ნახავთ და გამოვალთ და რა იქნება და რაღაცა პატარა ჯგუფები კიდე ფიქრობენ იმაზე, რომ ჩვენს გამოვალთ და ვაჩვენებთ და არასერიოზულია. ქვეყანას ჭირდება რეალურად თავის თავს მიხედოს ახლა. ჩვენ მოვიშორეთ ძალიან დიდი ჭირი სააკაშვილის სახით. დრო არის, რომ საქართველომ თავის თავზე იფიქროს. კრიტიკული შეფასებები გაქვთ ხოლმე ფეისბუქის თქვენს გვერდზე კოაბიტაციის პროცესთან დაკავშირებით, თუმცა ფაქტია ის, რომ იქნება საკონსტიტუციო ცვლილებები თუ არ იქნება, პრეზიდენტი არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი და ნაციონალური მოძრაობა როგორც პარტია არის მეორე პარტია დღეს საქართველოში. მას აქვს ხელისუფლების სხვა ბერკეტებიც გარდა იმისა, რომ ყავთ პრეზიდენტი ხელისუფლებაში. როგორ ხედავთ ორი პოლიტიკური ძალის ურთიერთობის პროცესს? თუნდაც ოქტომბრამდე, ვიდრე პრეზიდენტი არის მიხეილ სააკაშვილი. თუნდაც ოქტომბრამდე უნდა ავიტანოთ ესა და გადავიტანოთ, ვიტყოდი, მაგრამ ის, რომ კოაბიტაცია არ არის ბუნებრივი ფორმა, მეტადრე ქვეყნისთვის, რომაც გაიარა ცხრა წელი, სადაც იყო სრული მონოპარტიულობა და არ მხოლოდ ცხრა წელი, სხვათაშორის წინა რეჟიმი და წინა რეჟიმები ყველანი, ანუ ჩემთვის გამოსვლა
საბჭოთაც ყობიდან საბოლოო გამოსვლა, რასაც ველოდები, უკვე აღარ ვიცი რამდენი ხანი ველოდები. ბოლომდე გამოსვლა, ეს არის ალტერნატივა. ანუ მე არჩევით მომყავს ახალი ხელისუფლება, იმ ხელისუფლებამ მაჩვენოს, ვისი გაკეთება შეუძლია, რა რეფორმების გატარება. მე ამომრჩეველი შევაფასებ ეს კურსი მომწონს, ეს რეფორმები მომწონს, ეს არის ის, რაც დამპირდა ამ ახალ ხელისუფლებამ და შემდეგ არჩევნებში ამას ყველაფერს გავაანალიზებ და მივიღებ გადაწყვეტილებას, ესენი კიდევ დავტოვო თუ კი შევცვალო და კიდევ ალტერნატივა. ამითი აშენდა დემოკრატია მთელ ევროპაში. კოაბიტაციის არაშენებულა არაფერი და ძალიან კარგად ვიცი ეს ამბავი, რადგან საფრანგეთში მოგეხსენებათ, კოაბიტაციის გამოცდილება არსებობს. კოაბიტაცია არის დროებითი რაღაცის მოთმენა, როცა სხვა გამოსავალი არ არის. ამიტომ მოვითმინოთ ეს რამდენიმე თვე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ამომრჩეველი ოქტომბერში კოაბიტაციას არ მისცემს ხმას და ძალიან კარგიც. ხალბატონ სალომე, უკვე ველოდებით, რომ თქვენ გახდებით კოალიციის გუნდის წევრი ამა თუ იმ ფორმით. კრიტიკა მაინტერესებს თქვენი მხრიდან. გუნდის წევრი ვარ. სად არის? დიახ. არა, უკვე ჩაერთობით ოფიციალურად ამას გულისხმობ. კრიტიკა რის მიმართ გაქვთ? რა არ მოგწონთ? სად არის სუსტი წერტილები ახალი ხელისუფლების? კრიტიკა მაქვს და მე მგონი ამისთვის ვარ საჭირობე ამ გუნდში უფრო და მე დარწმუნდი ვარ, რომ ეს გუნდი არა როგორც წინა გუნდი ამ კრიტიკას მოითმენს და ალბათ მოიხმარს. ერთ რამეში ვარ კრიტიკული და არ ვიტყოდი ერთადერთში, არ ვიცი, მაგრამ ყველაზე მთავარი არის, რომ ჯერ კიდევ დღის წესრიგი შექმნილი არის იმათგან, ანუ ნაციონალებისგან, და ჩვენ ვართ და ჩვენ ვამბობ ამ გუნდი ეს გუნდის წევრად, ჩვენ ვართ რეაგირების პოზიციაში. ანუ ისინი ავრცელებენ რაღაც ჭორებს ამ ხელისუფლებაზე და მერე ჩვენ ვიცავთ თავს. ისინი ქმნიან რაღაც აჟიოტაჟს კონსტიტუციაზე და ჩვენ ვიცავთ თავს. ისინი გვემუქრებიან, რომ 19 აპრილს გამოვალთ და მერე იწყება, რომ ამაზე რეაქცია მივცეთ, არ მივცეთ. ჩვენ არ ვქმნით სათანადო დღის წესრიგს. უნდა დავივიწყოთ და ამასაც ვამბობ Facebook-ზე მუდამ. დავივიწყოთ სააკაშვილი, ჩავიდეს ქუთაისში თუ უნდა ჩამოვიდეს, დაჯდეს მანქანაზე თუ არის ჯერ კიდევ პრეზიდენტი. პოლიტიკას ჩვენ თავს, საქართველოს და შევქნა დღის წესრიგი და ამ ხრივ მაინც მაგალითი იყო პირველი ნაწილი სააკაშვილის ახალი ხელისუფლების. თვითონ ქმნიდნენ დღის წესრიგს. რა რეფორმები, სად არის პრიორიტეტი, რა გვინდა, რას ვთავაზობ ქვეყანას, როდის იქნება ეს ყველაფერი. მე მგონი პრემიერი ამას აკეთებს, მაგრამ არასაკმარისად და ისინი ნამეტანს იკავებენ, იმიტომ რომ საზოგადოება მაინც არის იქითკენ მიტრიალებული. ჯერ კიდევ არსებობს რაღაცა, არ ვიცი, შიში, ჯერ ბოლომდე არა ვართ ჩვენ თავში დამტკიცებული და რატომღაც არის ეს მუდმივი იქითკენ ყურება, ესენი რას აკეთებენ, ესენი რას იტყვიან. ჩიორა რას იტყვის? 10 წელი არ მაინტერესებს, მართალი რო გითხრათ. საგარეო კურსი, ქალბატონო სალომე, რამდენად მოგწონთ ახალი ხელისუფლების გაცხადებული კურსი არის ესეთი: ერთი მხრივ სწრაფვა ევროპისკენ და ნატოსკენ, მეორე მხრივ რუსეთთან ურთიერთობის დარეგულირება. კოალიციის ლიდერები ამბობენ, რომ ეს მიაჩნიათ რეალისტურად. თქვენც ასე ფიქრობთ, ეს რეალისტურია? ერთი მხრივ ნატო, მეორე მხრივ რუსეთი, ნატოს გაფართოება რუსეთის საზღვრებთან? არამხოლოდ რეალისტური, მე ეს გამოცდილი მაქვს. და გაგახსენეთ ერთ ფაქტს, რომ მე როცა დავინიშნე საგარეო საქმეთა მინისტრად და მე როცა როგორც იქნა შევძელი და შევედი იმ რუსეთთან მოლაპარაკებებში, ეს იყო და დღესეც არის სხვათაშორის მთავარი მოთხოვნა ევროპის და ამერიკის და სხვათაშორის ის მოლაპარაკებები ევროპასთან ერთად და ამერიკასთან ერთად და სრულიად გამჭვირვალეთ ჩავატარე და ალბათ ამიტომ გამოვიდა და ეს ლავროვმაც იცოდა. ჩვენი არ შესვლა ნატოში
განპირობებული იქნა ჩვენი კონფლიქტით რუსეთთან. Მაშინ როცა ჩვენ დალაგებული ქონდა მეტნაკლებად ყველაფერი არა, მაგრამ როცა საწყისი ამ რაღაცა ნორმალიზაციის არსებობდა, მაშინ ბევრად ღია იყო კარები ნატოსი და ევროკავშირის, ვიდრე როცა დაიწყო დაძაბულობა. ეს არის ჩვენთვის მოცემულობა, ჩვენ ერთიც უნდა გავაკეთოთ და მეორეც. ჩვენი ევროპელები პარტნიორები და ეს თუ რამე ვიცი, ეს ვიცი. ჩვენგან კი არ ელოდებიან კონფლიქტს რუსეთთან, არც ამერიკელები ამას არ ელოდებიან, ეყოფათ რაც არის კონფლიქტები დღევანდელ მსოფლიოში. ჩვენგან ელოდებიან გონივრულ პოლიტიკას რუსეთთან, არა დათმობის, სხვათაშორის არავინ არ გთხოვს და ჩვენც არ უნდა ვთხოვოთ ჩვენ თავს დათმობას რომელიმეს, მაგრამ გონივრულ პოლიტიკას. და ეს არის ჩვენი გასაღები, ჯერთი ალბათ კონფლიქტების რაღაცნაირად მოგვარებისთვის, მაგრამ ასევე ნატოში შესვლისთვის და ევროკავშირთან დაახლოებისთვის. განსაკუთრებული აჟიოტაჟია. მოგონათელია. განსაკუთრებული აჟიოტაჟია ბოლო დღეების მანძილზე ევროპის სახალხო პარტიის წერილებთან დაკავშირებით მიმოწერა და პოლემიკა ამ პარტიასა და საქართველოს მთავრობას შორის. თქვენ კომენტარი გააკეთეთ ამასთან დაკავშირებით, ბოლო ფულებს ახმარენ განწირულ საქმესო, ნაციონალებს გულისხმობდით, ევროპარლამენტის მეგობრებს აწერინებენ განცხადებებსო. რას გულისხმობთ? Რაც გასაგები არის, ლობისტებს ხმარობენ, ზოგიერთი ყავთ უფრო ახლო მეგობრები, რომელიც ალბათ ძალიან დაახლოებულები არიან, მაგრამ მთავარი ეს არ არის. მთავარი არის, რომ ჩვენს მიმართ და ჩვენი ურთიერთობები წყდება არა ევროპარლამენტში, არა საერთოდ ევროპულ პოლიტიკურ პარტიებში, რომლებიც დღემდე ვერ მოიკიდეს ბოლომდე ფეხი და ჯერ კიდევ ევროპაში დომინირებს ეროვნული პარტიები. მაგრამ ჩვენს მიმართ პოლიტიკა წყდება დედაქალაქებში და იმ კანცელარიებში, სადაც წყდება პოლიტიკა. და ჩვენ იქ უნდა მივხედოთ და სხვათაშორის არც ისე ცუდად არის საქმე, მინდა გითხრათ. მე სადაც ვიცი და რაც ვიცი ახლა, ყველგან არ ყოფილვარ, მაგრამ იმ ქვეყნებში, სადაც ვიყავი და ბოლო პერიოდში ვიყავი საფრანგეთში, ამერიკაში და ისრაელში, სამივე ადგილას შეხვდი ადამიანებს, რომელიც არიან ამ საკითხებში ჩართული. მოგეხსენებათ, რომ მე ირანზე ვმუშაობ და ირანი შორს არ არის, ამიტომ საქართველოს ამბებიც აინტერესებთ და როცა მე მხვდებიან, რატომღაც მაინც მეკითხებიან, რას ფიქრობ ამ მდგომარეობაზე. და სულაც არ არის ისეთი იმეჯი შექმნილი, როგორც ვიღაცებს უნდათ, რომ საქართველოს მოსახლეობამ დაიჯეროს. არის სრულიად ნორმალური ინტერესი ახალი ხელისუფლების მიმართ, ახალი პოლიტიკის მიმართ. არაფერი ისეთი მოთხოვნები არ არსებობს და ისეთი კრიტიკები. ალბათ საჭირო არის, რომ ჩვენ ცოტა მეტი გავაცნოთ ჩვენი პოზიციებიდან ამ ხრივ და ესეც თქვი და ესეც გავაკრიტიკე კონსტრუქციულად, არ შეიძლება საელჩოების ასე დაცარიელებულის დატოვება. ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა პრეზიდენტის, როგორც არის მისი ძალიან დიდი პასუხისგებლობა ის გავრცელებული საქართველოს დამახინჯებული სურათის გავრცელება, რომელზედაც ალბათ პასუხი უნდა მერე მოეთხოვოს ლობიისტებმა, რასაც ავრცელებენ. და მე ვიცი, რომ ამ დღეებში, აი ამ დღეებში ჩასულები ვინც არიან მათ შეხვედრებზე, სწორედ ამას კიდე ავრცელებენ. მე გულისხმობ ნაციონალურ პარტიიდან, ვინც არის დღეს ჩასული სხვადასხვა ევროპის ადგილებში. ამიტომ ამას უნდა მიხედვა. ყველაფერი არის საჭირო, საელჩოები ამოქმედებული, ლობიისტებიც. მე მესმის, რომ ახალ ხელისუფლებას არ უნდოდეს რაში მჭირდება ლობიისტები. მე ხა ჩემ საქმეს ვაჩვენებ და ეს საკმარისი იქნება. სამწუხაროდ დღევანდელი მსოფლიო ასე არ არის შექმნილი და მე მახსენდება ახალგაზრდა რო ვიყავი და რომ გიждდებოდით ოჯახში, როგორ საბჭოთა კავშირი
ახთენდა გავლენა ზოგიერთ ჟურნალისტებზე, ზოგიერთ პარლამენტარებზე, სწორედ პატიჟებდნენ, რაღაცნაირად ისე ამყარებდნენ ამ ურთიერთობებს, რომ მერე ისინი ხდებოდნენ მათი პროპაგანდისტები. ზუსტად იგივე ტექნოლოგიას აგრძელებს ნაციონალური მოძრაობა და საკვირველიც არ არის. Da, ამ პირობებში, როცა ეს პროპაგანდა, რომელსაც დღეს აქვს სხვა საშუალებები, როცა ეს პროპაგანდა გრძელდება და ყველაფერს ხმარობს ყველა საშუალებებს, არ შეიძლება, რომ შენ ახალი ხელისუფლება მხოლოდ იმაზე ფიქრობდე, რომ შენი საქმე გამოგაჩენს შენ. Მაინც უნდა დახმარება ცოტა და მე დარწმუნებული ვარ, ეხლა საელჩოები დაკომპლექტდება ახალი ადამიანებით, ისინი ვინც არიან ადგილზე. Მე ვარ მომხრე, რომ არა პარტიული იყოს საელჩოები და ეს არის მათი მოვალეობა. ვისაც მიეცემა შანსი, რომ ემსახუროს ახალ ხელისუფლებას, ემსახურება ქვეყანას, როგორც საჭირო არის, და მე მგონი, რომ ეს ყველაფერი ნელ-ნელა ჩაჯდება ყველაფერი კალაპოტში. ასე რომ დიდი სანერვიულოა ეს არ არის, კიდევ ერთხელ სანერვიულო არის ქვეყნის მომავალი, ჩვენი პოლიტიკა, როგორ ვაწყობთ და როგორ ვალაგებთ დღევანდელ დღეს და ხვალინდელ დღეს მთელ ამ სახელმწიფო სტრუქტურებს, რომელმაც უნდა ამუშავონ ქვეყანა, და როგორ, ეს არის ჩემი ძალიან დიდი, მინდა ვთქვა კიდევ ერთხელ, ტკივილი, როგორ ვაბრუნებთ უცხოეთიდან იმ ადამიანებს, ვინც ელოდებიან, რომ რაღაცა პერსპექტივა მათთვის შეიქმნას. ეს არ ნიშნავს მაინდამაინც ადგილები, მაინდამაინც სავარძლები, ნიშნავს, რომ უნდა გრძნობდნენ, რომ ქვეყანა მათ ელოდება, მათთვის ადგილი არის ქვეყანაში, მათთვის არსებობს რეალურად ასპარეზი, რომ რომელიმე პროფესიული სახით მონახონ თავიანთი ადგილი. Და ეს თუ ვერ შევძელით, მაშინ ჩვენ მართლაც ჩვენი მომავალთაობების წინაშე ვიქნებით ძალიან პასუხისმგებელი იმაზე, რაზედაც მოხდება. ანუ ის დემოგრაფიული სიტუაცია, იმითი კი არ უნდა გაუმჯობესდეს, რომ 5-6-7 შვილი ყველა, ვისაც არ შეუძლია და ვისაც შეუძლია, გააკეთოს ოჯახში და ისა. უნდა დემოგრაფიული პრობლემა გადაწყდეს პირველ რიგში იმითი, რომ ის ნაწილი ჩვენი მოსახლეობის, რომელიც არა თავისი სურვილით, არამედ პირობების გამო წასული არის საზღვარგარეთ, იმას მიეცეს საშუალება, რომ დაბრუნდეს, და პირველ რიგში მორალური საშუალება. Და ეს ნიშნავს, რომ რაღაცა ფორმებით უნდა მათ მივმართოთ, უნდა მათ ველაპარაკოთ და გავიგოთ, რა არის მათი პრობლემები, მათი სურვილები და მათი დაბრუნების გზები. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ნიუ-იორკიდან საუმე ზურაბიშვილი გვერთობოდა პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წუთში მთავარ კითხვას ზაქარია ქუცნაშვილი უპასუხებს. ზაქარია ქუცნაშვილი გვერთვება ქუთაისიდან. საღამოშტობისა, ბატონო ზაქარია, დავიწყებ პირდაპირ შეკითხვით. გავრცელებული ინფორმაციით, პრეზიდენტი ამჟამად იმყოფება ქუთაისში, ის ხვდება უმცირესობის წარმომადგენლებს და როგორც ჩანს მსჯელობენ საკონსტიტუციო ცვლილებებზე. ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ ნაციონალური მოძრაობის აზრი არის ორად გაყოფილი. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? ჩვენ ვერ მოვიწვიეთ დღეს, როგორც ყოველთვის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ეთერში ამას მაყურებლისთვის ვამბობ, მათი პრეს დივანი არ იღებს უბრალოდ ჩემ პროდიუსერების ტელეფონს. მოგესალმებით ეკა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე გავავრცელე ეს ინფორმაცია პრეზიდენტის ქუთაისში ყოფნის თაობაზე. ჩვენ რამოდენიმე წყაროსგან მივიღეთ ეს ინფორმაცია, რომ ეს ფარულად ხდება უმცირესობის წარმომადგენლებს, და თქვენი მოსაზრება იმის თაობაზე, რომ უმრავლესობაში აზრი გაყოფილია წარმომადგენლებს უმცირესობაში, ბატონო მოსაზრებას და უმცირესობაში გაყოფილია მოსაზრება სწორას წარმოადგენს, და ჩვენ ყველანი დავრწმუნდებით ამაში 21 მარტს. ახლა რაც შეეხება უმრავლესობას, დახურულ ფორმატში მსჯელობდით თქვენს დღეს საკონსტიტუციო ცვლილებებზე. უმცირესობა ამბობს, რომ ხმები არ ყოფნით, ისინი აპირებენ ღიად თავიანთი პოზიცია, მხოლოდ ხუთშაბათს დააფიქსირონ უკვე კენჭის ყრაზე. ყოფნით თუ არ ყოფნით ხმები? წეღან თქვით, რომ ხუთშაბათს დავინახავთ, რომ გაქვთ საკმარისი ხმები.
Mek arazu sarvat khveb, tslo arazu sarvat khveb chvens mokhalakhebs. Me da chei megovrebi, pirl oktobramde vambobdit ro chven amarchvnebs movikebt. Prezidentis mier amnistiis shesakheb kanonze vetos dadebis dros chven vambobdit ro prezidentis vetos davtslebt. Da dghesats vambob chven ro am tsartmel uplebas kartvel khalks daubrnebt, imito ro am shemtkhovashi kvalaparakebs ara umravlesobis neba, aramit samartienobis aghdgenis interesebi. Da es indenat Ariere, indenat lierie, este interesant, mi se cade că rațarul nostru a fost Irvinos Kutaisis, Kuchevši, Ahmad Dagma, Mazali, Angaučer, Deba. Asta rămâne dar cu nebulivarom, ce am dat cu nebulivarom, Hrot, Umtiresovis, Beorț Aromat Gânelas, da, da, urmă, cartul de Halfit Aromat Gânelas, dar trebuie să-l uplebați, Taurobis Danișmis Nacis. Răspundem iar cât hotă la guare bis da să cheie bas magram ubrăut mai interesat. Zust atitici ti să dăm iene bie vinți apire ben xarida ucirun să constituție tune bops. Zust ti armat gina gap tu cu amaze umbrăule sobis lidere bops. Eca tcuat scuac cuțit dau suat să cătchi. Umtire sobas rom arat conde chamu cali bebul tavisi nebada. Iktarchenile, ormuzat hutmete, deputat Igos Sairto Azrze, am șunt hoș, prezidentul Chamburzan deputat, cuta este Parușe Hudras Gamor Tavda, mister Omadgan Lepta, Rodisme Gahsot, Kuenro, prezidentul Gambamovit Hutebodes, umțiresovic, Aromadgan Lepsis, Maxim Vortoș, Samtoș, Ertelatarevda, Shehudrebs, Maștelul Brolesovic, Repta, Hodoro, Directiva Radskim Odiode, Sakmarisi, Poemisatru, Maștelul Brolesovic, Mistris, Daeger, Mă numesc eu ucirs, am halfis dar sunt nevoie să-mi halfis iar am beuriat de mieni, romelic, natlat, ciuret, ciuret, sam șobul sunt mamos, deși undaru am mamos și tavisi, mokalak e obri, mokrzale bulițului și aitanos. Ciuret am șunt hoși, arciune bizbeț homar, ciuret, ciuret am șunt hoși, sau rot hot, im uplebaze, rau plebaze, cutnis halfis, de romelic, da burne biz surului, am uzravit zalimbert, macioris, naționalul uzravit aromat din exact, mamit semului, rom. Ortas summit is octombrie dan, e supleva cu agarunda condes, sakartvelos momoval prezidents. Amitomats, ma zalien gauchirdebat, mozebnun argumenti karda, akhirebisa, rom armise khma. Amitomats ganitis saakashvili, imtoro sakhelzia natsional mozdraobis chamoshlis nishnebi da chamostis shezcherebot khot ertedit gamosavali darchat mat, rom viigon gadqotleba da dauchiron ertienat khma, rom ar gamoshtes mati chamoshla da mati Comareuba s-a zăvat de vitualci. Ce în maximul tilo, trebuie gaupt hildet, macioris, ce în colegebis, reputația asta, uthare, ce în esrom, tu ca ți-am arțelui argumente, ți-ar muat ghinet, marahan legal, ți-am arțelui argumente, aici ce în cum e uthet, gelo de vit, am gazul televiz, mi-e rebașe, mai era cola persa cu tasca, da strule. Umbrele s-au vis politic, pornebam carie, uzdert marț, am sa cecreba kenci, am mi-e bulic neba. Acum era ce chiar tuiton proiect, romoși ce vii da garco ulițule bebe băt no Zakaria. Proiect este anexma. Tum tauro bicișe mădgenlobam zedizet samjer parlamentul este doba vermiigo. Președintele samit risuadăși parlamentul sitros. Tari garașe arce unep snișneus. Tumsa președintele este supleba imșem trobze arfcel de barut să cuat nispirul pers. Constituția parlamentul este datxovni supleba saradzeus. Robert Snobilia am chribt cu un miiret. Gadat scotele bădat zalași dat oet. Este norma romilțat romelțu coiguanu. Acum dar ce uli parlamentul პირველი 6 თვის ხოლო საკუთარი უფლებამოსილების ამოწურვამდე ბოლო 6 თვის მანძილზე პრეზიდენტი ვერ დაითხოს პარლამენტს. Რა ლოგიკით მიიღეთ სწორედ ასეთი ფორმულირება? ასევე ფორმულირება იმასთან დაკავშირებით, რომ ძველი მთავრობა დარჩება უფლებამოსილი, თუ კი მიუხედავად იმისა დაითხოს თუ არა მას პრეზიდენტი. დავით წყობთ თავრობით. ჩვენ ვამბობთ რომ მთავრობა Rahans armoadgen, საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების განშტოებას, ანუ ეს არის დამოუკიდებელი ხელისუფლების განშტოება, უბრალოდ ერთიანი ხელისუფლების დამოუკიდებელი განშტოება რა, ხელისუფლება ზოგადად ერთია, ხოლო მას აქვს რამოდენიმე განშტოება, ეს არის საკანონმდებლო აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლების სახით. Rahans დამოუკიდებელ განშტოებას წარმოადგენს, არ შეიძლება
ის უფლებამოსილება შევიდეს მხოლოდ ერთი კაცის ნების საფუძველზე. Და ყველა ქვეყანაში ასია საპარლამენტო მართველობის მოდელთან გვექნება საქმეთ საპრეზიდენტო მართველობის მოდელთან ორივე მოდელის შემთხვევაში მთავრობა უფლებამოსილებას იძენს მხოლოდ პარლამენტის დობის მიღების შემდეგ. Და სწორედ ეს შეცვალა პრეზიდენტმა დღეს მოქმედი რედაქციით მას შეუძლია და ჩვენ ტოვებთ ამ უფლებას, უტოვებთ პრეზიდენტს ამ უფლებას, ნებისმიერ მომენტში დაითხოვოს მთავრობა. Am văzut că masul care armoțește valdebul parlamentar armoțește așaharul tauroba, cu atât armoțește vânul merabeșul tauroba. Atunci când cartul este nebam tauroba, sardam tăcut cei cinci tauro, pe rolul cartul xasmistu se xmarne ușia. Da, sâmbătă sardam tăcut cei bici. Cu așa că masul armoțește parlamentar datxoni supleba, da trei smocmen de redacție, jibism tauroba. Sănu parlamentar tâncmo biscareș arsevule tauroba, danișu supleba. Și așa că ertim tauroba supleba, rol ibatano taitxos parlamentar tu sâmbătă sardam tăcut cei vânul merabeșul tauroba. Magram, președintele Arna Condes, upleba, im samul Ratom armiret, ratom armiret, uprom, apiot slilebam, taurobis datxovna standarda nishnostan dakavshirebit. Es aris titkos sherbilebuli varianti, tumtsa shedegobrivat printsipshi igivia rats ksurdat. Ratom ara pirdapir shekvets am prezidentistvis imuplebis, rom man daitxovos mtavroba. Nu, როგორც ასეთი პრეზიდენტს უნდა მქონდეს მთავრობის დათხოვნის უფლება, თუმცა რა თქმა უნდა არის ქვეყნები და არის კონსტიტუციაც კაცოდ განსაზღვრული შემთხვევებია ჩამოთვლილი, როდესაც შეიძლება მთავრობის დათხოვნა. Ჩვენი კონსტიტუციის მიხედვით, რაც ასევე ერთ-ერთ უსწორობას წარმოადგენს მდგომარეობის იმაში, რომ მიზეზის გარეშე შეუძლია დაითხოვოს მთავრობა, მან რა თქმა უნდა ეს დათხოვნა ასს კარგავს, თუ ვერ დანიშნავს ჯიბის მთავრობას. ამიტომაც ამ შემთხვევაში ჩვენი მიდგომა უფრო გონივრულია, როცა არ ვახდენთ ძირითადი კანონის, ანუ კონსტიტუციის ძირფესვიან რევიზიას, ვახდენთ მხოლოდ მცირეოდენ ქირურგიულ ჩარევას, იმისათვის, რომ ეს პატარა სიმსივნე კიბოთ არ იქცეს სხეულისათვის. ამიტომაც ამოკვეთავთ ამ პატარა სიმსივნეებს და ამით გადავარჩეთ სხეულს, იმ თვალსაზრისით გულისხმობთ, რა თქმა უნდა, როგორც პოლიტიკურ ძალას, არც რიგარეში არჩევნები, არც პარლამენტის დათხოვნა ჩვენთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. Და როგორც პოლიტიკურ ძალას შეიძლება გვაწყდეს კიდევაც ეგა რიგარეში არჩევნები. Მაგრამ როგორც ქვეყანას არ აწყობს ეს, იმიტომ რომ წარმოედგინეთ თქვენ, ჩვენ შეიძლება მივიღოთ ერთპარტიული პარლამენტი, რაც ძალიან ცუდი იქნება ქვეყნისთვის. Ჯობია არსებდეს ოპოზიცია, თუნდაც როგორც დღეს არის წარმოადგენილი ნაციონალური მოძრაობის სახით, ვიდრე ახალი არჩევნების შედეგად მივიღოთ უოპოზიციო პარლამენტი, ან კიდევ უარესი, როგორც კეთებოდა ჩვენ ქვეყანაში ხელმურად შექმნილი ოპოზიციით დაკომპლექტებული პარლამენტი. ეს კიდევ მეორე უბედურება იქნება. ამიტომაც ამ შემთხვევაში ჩვენ ქვეყნის ინტერესებს ყურძნა პლანზე ვაყენებთ, საზოგადოებრივ სტაბილურობას ყურძნა პლანზე ვაყენებთ, ვიდრე პარტიულ და პოლიტიკურ მიზნებს, როცა ჩვენ გვეყოლება არა 93 დეპუტატი, არამედ გაარჩევნოთ გვეყოლება 120-130 დეპუტატი მცირე ახალი არჩევნების ჩატარების შემთხვევაში. Თქვენ ფიქრობთ, რომ პრეზიდენტი, რომელიც ახლა ხვდება თავისი გუნდის წევრებს, ვერ მოახდენს მათი აზრის გადატეხვას და შედეგი, როგორიც ახლა გაქვთ მოლოდინი, ასეთი იქნება? ყველა ჩამოვიდა პრეზიდენტი ქუთაისში. Ჩემი ინფორმაციით, პრეზიდენტი პარასკევს საღამოს შეხვდა ასევე უმრავლესობის უმცირესობის წევრებს, ბოდიშს ვიხდი უმცირესობის წევრებს. Როგორც ჩანს, ეს პარასკევის საღამოს ფსიქოთერაპია საკმარისი არ აღმოჩნდა და გადავიდნენ ახლა უკვე სამშაბათის შეხვედრაზე. Ну ეს ნიშანია სწორედ იმისა, რასაც ჩვენ ვამბობთ, რომ უმცირესობაში დიახაც არიან საღათმოაზროვნე ადამიანები, რომელიც ქვეყნის და საზოგადოების ინტერესებს უფრო წინა პლანზე აყენებს, ვიდრე პარტიულ და პოლიტიკურ ინტერესებს. ამიტომაც ეს ნიშანია იმისა, რომ
Icaris, gupi, seriozul, gupi, romel, gecmaus rom, am aventuras, da, am provocația, arts am egos, da, ce nu-i samartiene, canonieri, mothona, gaizieros. Cartul ma ucneva, aircia, darts munebis, da, mimhrobis metode, helis gadagorehus metode, sa ce n-au degot. Ce nu-i darts munebis, da, mimhrobis metode, zgamu, enebit, David Ahmed, da, mivat seminiet, ma, startul sa samartiev, si sa heb canon, si sa gauxen, sa samartos, care bebi, da, sa geru gauxen, sa samartos, toma. Ce nu-i David Ahmed, და ბატონი კუბლაშვილი გამოგზავნდა ისინი მზათარიამ ხარი დაუჭირონ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს კომპლექტაციის ახალ წეს. ანუ ჩვენი მეთოდოლოგია არის დარწმუნების და დათანხმების მეთოდი და არა ხელის გადაგრეხვის მეთოდი. ამიტომაც ეხლა აღმოჩნდა იმ მდგომარეობაში რომ ჩვენ სტრატეგიის კონტრსტრატეგია არ გააჩნიათ მათ და როგორც ამბობენ იძულებული არიან ან თვითონ შეუწყონ ხელი ნაციონალურ მოძრაობის ჩამოშლას მე მათ ტერმინს ვიხმარ. Ან როგორც თქვიან ჩათრევას ჩაყოლა ამჯობინონ და ამით გადაერჩინონ სახე და გააკეთონ კარგი საქმე, იმიტომ რომ კარგი სამართლიანი საქმისთვის ხარეს დაჭერა ეს კარგი საქმის კეთება, ეს არის მათი მხრიდან მათივე დაშვებული შეცდომის ნაწილობრივ გამოსწორება, რასაც ჩვენ მივესალმებით და ვიმედოვნებთ რომ 21 მარტს სწორედ ასეთაც მოხდება. Თუმცა ბატონო ზაქარია, რაც შეეხება საერთო სასამართლოების დღეს უმცირესობის წარმომადგენლები, მაგალითად დავით საყვარელიძე, მაგალითად ლევან ბეჟაშვილი აკეთებდნენ ამასთან დაკავშირებით კომენტარს და ისინი აცხადებდნენ, რომ არ დაუჭერენ მხარს ამ კანონს, რადგან არ იქნა გათვალისწინებული ვენეციის კომისიის დასკვნის მთავარი პრინციპი ოპოზიციური ძალის მონაწილეობის შესახებ იუსტიციის საბჭოს წევრის არჩევის საკითხში. ასევე ისინი ამბობენ, რომ ვენეციის კომისიის დასკვნის მიუხედავად, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრებს უფლებამოსილება არ უნდა შეუწყდეს, თქვენი კანონ პროექტით გათვალისწინებულია, რომ ყველა წევრს უფლებამოსილება ვადაზე ადრე შეუწყდება. ამაზე რა სიტყვით? ისინი ამბობენ, რომ არ დაუჭერთ ხარს. ეს არ არის. ეს ისინი ყველა კანონ პროექტის წინაშე ამბობენ ხოლმე. Ყველა კანონ პროექტის წინაშე ამბობენ ხოლმე, მაგრამ ჩვენ მუშაობთ მათთან და როგორც გითხარი დარწმუნების და მიმხრობის მეთოდების გამოყენებით მათ ვარწმუნებთ ჩვენი პოზიციის ისტორიაში და მე მგონი საზოგადოება დარწმუნდა. რთულად, მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში ასე იბადება გაწყვეტილებები, რომელიც მიღებულია. ასევე არ უჭერდნენ ხარს შეგახსენებთ საქართველოს საგარეო კურსთან დაკავშირებით რეზოლუციის პროექტს, ამბობდნენ რომ ჩვენ ამას ხარს არ დაუჭერთ, იმიტომ რომ შინ დესენგი არ წერია დასტი რაღაც სისულელები გახსოთ თქვენ ეკა, როცა საუბრობდნენ ამის თაობაზე, მაგრამ 7 მარტს გამოვიდა საქართველოს საგარეო კურსთან დაკავშირებით პარლამენტის რეზოლუცია და 92 ხმით, ანუ ერთ ხმად უმცირესობამ და უმრავლესობამ დაუჭირეთ ამას ხარი. ანუ ჩვენი სტრატეგია ამ შემთხვევაში სწორია, იმიტომ რომ სამართლიანობის პრინციპს ეფუძნება და ბუნებრივი ეს ხალხი ადამიანები არიან და როცა არგუმენტი არ ეგაქ, უნდა დაუჭირო მხარს. სხვა შემთხვევაში არის ახირება, რომელიც ზიანის მომტანია მეტი არაფერი. ეხლა რაც შეეხება ვენეციის კომისიის შენიშვნებს, ვენეციის კომისიამ გვითხრა, რომ იქნებ სასამართლო სტომების პირდაპირ ტრანსლაცია არ მოახდინოთ და ჩვენ ამაში დავეთანხმეთ. მას იქიდან გამომდინარე, რომ მოწმემ სხვა მოწმემ არ უყუროს პირდაპირ ტრანსლაცია შემთხვევაში და იმაზე არ გადააწყოს თავის ჩვენება, რომელიც უნდა მიიცეს იმავე დღეს ან მეორე დღეს სასამართლოზე. დავთანხმდით, რომ პირდაპირ ტრანსლაცია არ იქნება, მაგრამ ჩაწერა მოხდება და 2-3 დღის შემდეგ გავაეს ყველაფერი ეთერში და საზოგადოება ნახოს, ვინ რას ლაპარაკობს ამ სასამართლო დარბაზში. მეორე, ვენეციის კომისიამ გთხოვა, რომ არ შეიქმნას იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრების გადაყენების შემთხვევაში ვაკუუმი და ჩვენ გავითვალისწინეთ ეს შემთხვევა და თქვით, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში შეუწყდებათ უფლებამოსილება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოქმედ წევრებს, მხოლოდ იმ შემთხვევაში შეუწყდებათ, თუ იქნება არჩეული ახალი წევრები. ანუ ახალი წევრების არჩევამდე ისინი უფლებამოსილებაში იქნებიან, რაც ნიშნავს იმას, რომ ვაკუუმი უფლებამოსილების შეწყვეტის მხრივ არ იქნება. მათი წინადადება იყო, ვენეციის კომისიის წინადადება იყო, რომ მივცეთ შანსი იმ თანამდებობის მქონე მოსამართლეებს, რომელიც დღეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები არიან, კენჭი იყარონ მოსამართლეთა კონფერენციის წინაშე, თუ ისინი მოიპოვებენ მათ მხარდაჭერას და მივეცეთ ეს უფლება, რომ ეს პირები, თქვათ, ვალერი ცერცვაძე და ასეთი სხვა პირები, რომელიც ხელმძღვანელობითაც იმართებოდა სამარცხინოდ საქართველოს საერთო სასამართლოს, კვლავ თუ ექნება სურვილი, დააყენებენ თავიანთ კანდიდატურას და შესაბამისად იყრიან კენს. ასე რომ ჩვენ ძალიან ბევრ მოსაზრებას დავეთანხმეთ, გავიზიარეთ და უნდა გენახათ თქვენ ბატონი კუბლაშვილის განცხადება გუშინდელი, რომელიც ამბობს, რომ ჩვენთვის მისაღებია უკვე შეჯერებული რედაქცია. ასე რომ ერთი ძმა ერთს ლაპარაკობს, მეორე ძმა მეორეს ლაპარაკობს, ეს შესაძლებელია, შეიძლება, მაგრამ საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, აქაც შევდეთ დარწმუნებას უმცირესობის და აქაც დაგვიჭერენ ისინი საქმეზე, რომ მივამხარს. კიდევ ერთი საკითხი ჩვენი საუბრის ბოლოს.
ბოლოს გუშინ შინაგან საქმეთა მინისტრი ხვდებოდა უმცირესობას, თქვენ ჰქონდათ მცდელობა დასწრებოდით ამ შეხვედრას. კმაყოფილი ხართ თქვენი გუნდის მინისტრით? როგორ გაართვა მან თქვენი შეფასებით თავი უმცირესობასთან პოლემიკას? Mă vreau să spun că sunt stelobaz, interes, o ria șehodra, sađerul șehodra, e să ricot cu atunci ciresul, ta cu șehodra, sa stat cum am dat, ce am potis, veri debit, ucel tangari, sertmanic, cu un rol sobis, da cu șehodra, un ciresobis, ar mă gândim, ar mă gândim, devia, un ciresobis, da cu sam șeho șehodra, un rol sobis, ce vrebi armi, udi, vart, mă rog, sa zic, o ria sađerul șehodra, sa se trebuie da, o să dași fi deputati, un ciresobis, da, uamravi, jurnalisti, uamravi, apartis, uamravi, მუშაკი ასევე სხვა ღია სხდომა და თყვილია საუბარი იმაზე რომ თქვა დახურვის თომაზე ჩვენ შევედით ან შევედით შევიჭერით ჩიგნით მითუმეტეს ასე რომ ეს თვითმწელობას ამ შემთხვევაში არ გამოვიყენებდი რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლას ირაკლი საკმაოდ ღირსეულად გაართვა თავი აი ამ გარემოს იმ შეკითხვეს რომელიც მას დაუსვეს ცდილობდა ყოფილიყო მაქსიმალურად კონკრეტული ყოფილიყო თვითკრიტიკული რაც მე ძალიან მომეწონა იმიტომ რომ მე არ მომწონს ის ჩინოვნიკები რომ ეც თავის ქმედების ყველა ეპიზოდს ამართლებენ და მიაჩნიათ რომ ისინი უნიკალურები და საუკეთესოები არიან თანამდებობაზე. ასე რომ მე ვიტყოდი რომ ძალიან კარგი გამოსვლა იყო, ობიექტური გამოსვლა იყო, ცდილობდა შეკითხვები არ დაეტოვებია უპასუხოდ, ისევე როგორც თქვა, აღიარა ის მცირეოდენი ხარვეზები, რომელი ხარვეზებიც ბუნებრივია ნებისმიერ საქმიანობას ახლავს და შესაბამისად მისცა პირობა პარლამენტს, რომ ის ამ ხარვეზებს უახლოეს პერიოდში გამოასწორებს. Ასე რომ მე კმაყოფილი ვარ ჩვენი მინისტრის გამოსვლის და მე მივესალმები ამ კულტურის აი ამ პრაქტიკის დანერგვას, როცა მინისტრები კი არ ერიდებიან უმცირესობას ან უმრავლესობას, არამედ მოდიან და მწვავე შეკითხვებს, როგორც ღია საჯარო შეკრებაზე, ასევე დახურვის შეკრებაზე სცემენ პასუხს და ასაბუთებენ თავიანთი პოზიციების სისწორე უსწორობას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაქარია, რომ მოახერხეთ და ჩაგვერთეთ ქუთაისიდან. Tavar kitkva Zakaria Kutsnashvili Kutaisidan pasukhobda dges amidgem shidobit khvalamde da mshidobian ghamis gisurobt.